მოგესალმებით უკვე ქუთაისიდან. დღეს დილით ჩვენ დავაანონსეთ თბილისში და მთელ საქართველოს მოულოცეთ დღევანდელი დღე. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე და ჩვენ ვთქვით, რომ მთელ საქართველოს ულოცავდით, მაგრამ ახლა ჩამოვედით ქუთაისში და ქუთაისის ცენტრიდან მთელ საქართველოსაც ულოცავთ და განსაკუთრებით იმერეთს და რა თქმა უნდა ჩვენს ქუთაისს. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ქუთაისში გაგვეხსნა ცენტრი, ხო? და ეს ჩვენ მოვახერხეთ 2-3 თვის განმავლობაში და ძალიან კარგი ცენტრი გავხსენით და ესეთი ცენტრის გახსნა თბილისში არ ქონია არც ერთ ცენტრს, ქუთაისში რო იყო. უბრალოდ ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა, ძალიან ბევრი ადამიანი შეწუხდა, დაგვაფასა და თითოეულმა ქუთაისელმა მადლობა იმიტომ გადაგვიხადა, რომ ქუთაისის ისტორიაში პირველად გაიხსნა ცენტრი და აი ამ ცენტრის ხელმძღვანელად ჩვენ დავნიშნეთ ქალბატონი ანი, ერთ-ერთი ულამაზესი ქალბატონი, ჩვენი მეგობარი და კარგი დედა. მე მინდა ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამის რემონტი დავარქვათ სახელი თუ სხვა რამეში, ღონისძიების ჩატარებაში, დიდი მადლობა მინდა გადავუხადო. ახლა ჩვენ ერთი კვირა არის რაც გავხსენით ეს ცენტრი და ქალბატონო ანი უზომოდ მადლიერი ვარ ხელმძღვანელის ქალბატონი ანის და მისი გუნდის. ჩვენ სამომავლოდ გეგმა გვაქვს აქვე ახლოს გავაკეთოთ ძალიან დიდი პროფილაქტიკა თავისი შოურუმით, თავისი ცენტრით, ვინაიდან ისეთი უნდა გაკეთდეს, რომ ევრო 5 სტანდარტებით, როგორიც არის ბათუმსა და თბილისში. ბატონებო, ჩვენი ჩამოსვლის მიზეზი მარტო არ არის მოლოცვა, ჩვენ თბილისიდან მოგილოცეთ. უბრალოდ ჩვენ ვთქვით, რომ ერთი კვირის გახსნილია ქუთაისის ცენტრი და ჩვენ ვთქვით მარი რა? ის რომ ქუთაისელებს უნდა დავუანონსოთ გრანდიოზული აქცია. იმასთან დაკავშირებით, რომ კარგი გაყიდვები გაქვთ ქალბატონო ანა, რისთვისაც დიდ მადლობას გიხდით თქვენს და თქვენს გუნდს. ესენი ნამდვილად იმსახურებენ სააქციო ფასებს. რომელსაც თქვენ წარადგენთ. მე ზუსტად ვიცოდი რას ვაკეთებდი და ეს რო აუცილებელი იყო ქუთაისში, ეს დიდი ხნის უკან ვიცოდი და როცა ამის საშუალება გაჩნდა, ეგრევე ეს ჩვენ გავაკეთეთ. მოდი კიდევ ერთჯერ დიდი მადლობა გადავუხადოთ ქალბატონ ანის, ესე კარგად, ლამაზად. მთავარი არის მომსახურეობა. ადამიანი როგორიც არ უნდა იყოს, რო შემოვა, მას უნდა ჩვენ სწორი პასუხი მივცეთ. ჩვენ განვადებას ვაკეთებთ და ახლა რაც მთავარია, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ერთი რამ. ჩვენი ჩამოსვლის მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ცენტრში. თბილისში არა, არც ბათუმში, მხოლოდ და მხოლოდ ქუთაისში. კარგად მომისმინეთ, იმერეთის მოსახლეობას მინდა მივმართო და აქ დასავლეთის. მოდი, ჩვენ ესეთ რამეს გავაკეთებთ და ამას გავაკეთებთ მოსახლეობისთვის. ჩვენ ძალიან ბევრი მომხმარებელი გვყავს და გვინდა რომ რაღაც აქცია გავაკეთოთ. ანი, რა სიტყვი, აუცილებელია ხო აქციის გაკეთება? ქუთაისელებისთვის ეს ძალიან კარგი და სასიხარულო იქნება, ვინაიდან ძალიან ყველანი კმაყოფილები არიან და მოხარულები არიან ამ ცენტრის არსებობით და ეს კიდევ უფრო წინ კარგი და გადადგომი ნაბიჯები. ანი, ზუსტად რო უთხრა მოსახლეობას, იმიტომ რომ თბილისში წერენ ძალიან ლომად ადამიანები მისამართს რა, მისამართზეა ჩვენი მაღაზია. ქუთაისში მათე მოტორსის ავტოსალონი წარმოდგენილია თაბუკაშვილის 96 ნომერში. ყოველ დღე, კვირა დღის გარდა 10 საათიდან 7 საათამდე გვესტუმრებთ, გელოდებით, მოგემსახურებით. ანი, რაღაც ადგილს ეძახიან. ამ ადგილს რას ეძახიან? პასელოკი. პასილოკი. თაბუკაშვილის 96. და პასილოკით ცნობილი. ბოლო, პასილოკის ბოლო. ახლა ეს ადგილი ყველა მიცის ქუთაისში. ჩემო ქუთაისელებო, ჩემო იმერლებო. ეს არის აგერ ახალი გზიდან შემოხვალთ და 5 წუთში ხარ ჩვენ ცენტრში. აქედან გამომდინარე, აქ მოსვლა არავის არ გაუჭირდება. მე მინდა ვთხოვო ქალბატონ მარიამს, რომ ჩვენ ჯეტურის ფასები გამოგვიცხადოს. რა თქმა უნდა, მოგახსენებთ. T2. T2. რომელია ეს T2? T2 არის 4-4-ზე ჯიპი, რითაც შენ დღეს არ იკადრე არ ვიკადრე და წამოხვედი. იმიტომ რომ თქვენი საყვარელი მანქანაა და თქვენ დაგითმეთ ეს სიამოვნება. მე გამომხვედი ჯეტურით და შენ წამოხვედი Range Rover-ით, ხო ხედავ? შენ რომ მითხარი ეს მეგრელი ხო არ არის? უკვე კი. ხო, ძალიან კარგია. დიდი ხანია თქვენთან ვარ. T2, რომლითაც ჩვენ დავდივართ და არის 4-4-ზე, არის ძალიან კარგი ავტომობილი. ეს ჩვენ შეგვიძლია 12 ავტომობილი იმერეთში გავყიდოთ რა ფასში? გრანდიოზული ფასდაკლებაა 33500 დოლარი. 33500 დოლარის ექვივალენტ ლარში ჩვენ გავყიდით T2-ს. მე არ ვიცი თქვენ დროს რას ეძახიან, ჩემ დროს ეძახდნენ full option, ხო? გამოდის ესე, ყველაფერი აქვს ავტომობილს, ხო დათო? მაქსიმალური კომპლექტაცია. მაქსიმალური კომპლექტაცია, აი, ნიჭიერია, მეგრელია ეს და ნიჭიერი ბიჭია. ყველგან მავალი მანქანა. ყველგან მავალია 4-4-ზე. მეორე რა არის? შემდეგი არის სააქციო ავტომობილი, გახლავთ ჯეტურ დაშინგი. დაშინგიც მთელმა იმერეთმა იცის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით გავყიდეთ და ეს არის ერთ-ერთი გაყიდვადი ავტომობილი, რომელიც არ ფუშტება. ანი რა დაგვემართა? როცა ჩვენ ამის საბუთები გავაფორმეთ, ექსკლუზიური დილერობაც, ისიც, ესეც, გვითხრეს, რომ ნაწილი უნდა გვეყიდა. ვიყიდეთ 1 მილიონი დოლარის ნაწილი და მეორე წელიწადია 100 ლარის ნაწილი არ გაგვიყიდია. რატომ? მანქანა არ ფუშტება. რეალურად ავტომობილი არ ფუშტება და ვაძლევთ 10 წლიან გარანტიას. ჩვენ რასაც ვამბობთ, იმის პასუხისმგებლები ვართ. მოდი, მითხარი ახლა, ეს არის დაშინგი, რომელიც ძალიან მოწონს ახალგაზრდებს. მით უმეტეს ძალიან კარგი ვიზუალი აქვს. Porsche ამსგავსებენ, ხო? რას გეუბნებიან მომხმარებლები? Porsche-აო რა. მართლა გავს. და ამის ფასი რა არის? 22600 დოლარი. წარმოუდგენელი. 22600 დოლარი. ეს ავტომობილები იქნება მხოლოდ და მხოლოდ ეს ფასი ერთი კვირის განმავლობაში ხვალიდან ორშაბათი, სამშაბათის ჩათვლით, მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონ ანის დავუკავშირდით, მხოლოდ და მხოლოდ იქნება თბილ იმაში, ქუთაისში, სხვაგან არ იქნება. კი ბატონო. 22600 დოლარი. ჯეტურ დაშინგი. დოლარად უყურე გიორგი გამბაჟებით და ყველაფრით. მარტო ნომერი გექნება ასაღები. მესამე ავტომობილი. ჯეტურ X70 პლუსი. ჯეტურ X70 პლუსიც ყველა მიცის აგერ დგას და ამის ფასი იქნება 22500 დოლარი. 22500 დოლარი შავი ფერი წითელი სალონით. ყველა ავტომობილი არის 25 წლის მოდელი. უახლესი. და ჯეტურ X90. ჯეტურ X90 სამი მწკრივი სიდენია, სიდენიები გუშინ ჩამოვიდა თბილისშია, ჯერ ქუთაისში არ არის მოყვანილი, მაგრამ მოვიყვანთ, რა თქმა უნდა, და ხვალიდან შეუძლიათ ქალბატონს მოაკითხონ და აიღოს შეკვეთა თბილისიდან ერთ დღეში იქნება აქ. და ეს არის რაღაც სასწაული ფასი. რა ფასია? 23500 დოლარი. 23500 დოლარი. ესეთი ფასი არასდროს არ იქნება და არ ყოფილა. თქვენ გიყვართ ქუთაისი და ამიტომ ძალიან ბედნიერი იქნებიან აქციით. მე ქუთაისში არ დაუბადებულ ვარ, თორე ქუთაისში ვარ გაზრდილი. აქედან გამომდინარე, როგორც მთელი საქართველო, რა თქმა უნდა, ქუთაისი სენაკის მერე არის ქუთაისი და მერეა თბილისი. ჩემთვის მეორე არის ქუთაისი. რისი გაკეთება გვინდა? ჩვენ გვინდა რომ ანი ძალიან კარგი გოგო გამოდგა, საქმე უკვე თითქმის შეისწავლა. მას ავტომობილებთან ჰქონდა შეხება და ჩვენ ვიცოდით, რომ მას ეს არ გაუჭირდებოდა. რომ მოხვალ ამ ცენტრში, ცხოვრება მოგინდება. ისეთი დალაგებულია, დასუფევებულია და ნებისმიერ მომხმარებელს გასცემენ სწორ პასუხს. ზოგიერთი შეიძლება ეუბნებოდეს, რომ თბილისში უფრო მეტი არჩევანია. მე მინდა უთხრა ქუთაისის მოსახლეობას, რომ მეტი არჩევანი არ არის, ყველა ავტომობილი აქ არის. პირიქით, აქ უფრო მეტი არჩევანია ვიდრე ქუთაისში. ქუთაისში არის ისა ვიდრე თბილისში. ქუთაისში ფასები დღეს ჩვენ რაც ვთქვით, ესეთი ფასი აწი არც ქუთაისში არ იქნება ერთი კვირის მერე და არც თბილისში. ეს უბრალოდ ქალბატონო ანი სიმბოლურად როცა ცენტრი გაიხსნა, ჩვენ უნდა ეს დავაანონსოთ, რომ ამას ვაკეთებთ. რა თქმა უნდა. რაც შეეხება ერთი კვირის გაყიდულ ცენტრში არის 6 ავტომობილი გაყიდული და 3 დაჯავშნილი. ჩვენ ზუსტად ვიცოდით რა იყო საჭირო. ჩვენ ახლა კიდევ დღეს ხვალ გიორგი კიდევ აქ ბიჭებს ჩაუტარებს კონსულტაციას. გიორგი ამის არის თვითონ პროფესიონალი, ამ ავტომობილის შემძენი როცა მოდის, ზუსტად უნდა ახსნა თუ რა აქვს ამ ავტომობილს და ეს ანი მიცის, მაგრამ დამატებით გიორგი და დათო უკვე აქ იქნებიან და ამას კიდევ ერთჯერ ამ საკითხს დააყენებენ, რომ თუ რა აქვს ამ მანქანას და როგორ უნდა შევთავაზოთ. ერთი არის, რომ მომხმარებელი ყოველთვის მართალია. მარი, მოდი, თქვენ ბრძანდებოდეთ, ჩვენ ერთ კრუგს დავარტყამთ, კიდევ ვაჩვენებთ მოსახლეობას, გახსოვთ, მე მინდა ქუთაისის მოსახლეობას უთხრა, გახსოვს, მარი, მე და შენ დავდიოდით ესე და ერთი მანქანა არ იყო და ესე უყურებდით და კედლებს ცარიელს. ხან ის გაანათებდა, ხან ეს გაანათებდა, ახლა ჯეტურისადმი ვაყენოთ, ეს ზუსტად მე ვიცოდი რა უნდა გამოსულიყო და ზუსტად ის გამოგვივიდა. როგორ ააშენეთ აი ყველაფერი ნოლიდან? თქვენ ხო უყურებდით პირველი დღიდან დღემდე თქვენ ხო უყურებდით თუ როგორ შენდებოდა ეს. აი უყურეთ ახლა ავატარი. ეს ავტომობილი დღეს საქართველოში ყველამ იცის. და თქვენ წარმოიდგინეთ ქუთაისის ცენტრში ეს დგას გასაყიდად. მოწიეთ დათო. უყურეთ როგორ არის. მსგავსი ავტომობილი დღეს საქართველოში არ დადის. ეს არის 25 წლის ავტომობილი, რომელსაც თუ რამე არსებობს, ყველაფერი აქვს. ეს არის ავატარ 12. 12. ეს არის ტრანსფორმერი მანქანა. მარი, ერთი ვერ გავიგე. რა ვერ ერთი რამ ვერ გავიგე. ჯო, ყველა მანქანაში რო ჯდები, მერე გადმოსვლა გიჭირს. ა? ეს გვაქვს ერთი პრობლემა, ხო? კი. ა? იმიტომ რომ ყველა კარგია და მithრევს. დათო, ერთი ამის კარები გაგვიღე. იმიტომ რომ ვაჩვენოთ როგორ იღება კარი განსაკუთრებულად. მობრძანდით. უყურეთ როგორ არის. მანქანაში რო ჯდება, მერე გადმოსვლა არ უნდა. ეს არის ჩვენი ჯეტური. იქ რა წერია? ჯეტური. ჯეტური. ჩვენ არც ერთი ცენტრი ბინების ქვეშ არ გვაქვს. არ გვაქვს. ბინების ქვეშ რომელიც არის ის ცენტრი ის არ ითვლება საერთოდ სირცხვილია. არსად არ წერია. სირცხვილია, სირცხვილი პროსტა. რუკაზე არ არის მონიშნული. ცენტრი იყოს და ბინების ქვეშ იყოს, ეს არ არის საკითხი. შეხედეთ. შავი სალონით. რა ქვია მანქანას? ექსიდი. ექსიდი 4 პრადოს შემცვლელი. კონკურენტი, ხო? ნამდვილად ღირსეული 4-4-ზეა ბენზინი სხვათა შორის. ჩანგანი. ქალბატონების ფერი. საუკეთესო ავტომობილი, ხო? მე ამას დავარქვი ჩინეთის კაშკაშა ვარსკვლავი, იმიტომ რომ ძალიან პოპულარულია ეს მანქანა. ხო, ძალიან მაგარი მანქანაა. კი, კაშკაშა. უყურე როგორ არის. ახლა არ მინდა, კარები ხო იცი რატო დაკეტეს ყველა მანქანის, ხო იცი? მე რო არ არ იცოდი? ჩო, რომელ მანქანაში ჯდები, ბატონო გელა ყველა მომწონსო იძახი და და მერე გიწერენ აჩუქე, აჩუქე, აჩუქე ყველა მანქანა როგორ უნდა იცი რა მინდა, თქვი მაინც ძვირიანზე არ დაჯდე, წამო გარეთ დგას ეგე თეთრი და იმ ხონჩი და ხე მაინც ხონჩში ჩაჯექი კაცო. რა უბედურება პირდაპირ ძვირიან, ანი პირდაპირ მიდის და ძვირიან მანქანაში ჯდება. მე მერე გამოსვლა, ანი მერე გამოსვლა უჭირს და მერე ხალხი მიწერს აჩუქეო. ყველას ხო არ მაშუქებს. ყველა მისი არ არის ბატონო გელა. მართალი ხარ. მაგარი პასუხია. მობრძანდით. ეს არის ჩვენი საგანძური. საგანძური. მობრძანდით. მარი, ჩვენ დღეს ეს ღვინო უნდა დავაგემოვნოთ, ხო? კი ბატონო. ეს ღვინო ძალიან მაგარი ღვინოა, რომელიც იყიდება იქ, სადაც იციან ღვინოს ფასი. კი. მაგრამ აი ეს თუ არ აწერია ღვინოს იმ ქვეყანაში არ ყიდულობენ. არა, განსაკუთრებით ჩინეთში, დუბაიში, ბელგიაში. დუბაიში ჩვენი ღვინო იყიდება და ახლა მომწერენ რომ როგორ შეიტანეო და როგორ შევიტანე და გემით. როგორ შეიტანეო შენ ვინ გეკითხება კაცო? ჩინეთში ღვინო როგორ შევიტანე, ხო? ან დუბაიში. თუ გინდა შენ მიდი მაღაზიაში იყიდე და წაიღე სახლში და დალიე, ხო? თუ მოგეწონა კიდე იყიდე. თუ არ იქ უფრო გიცნობენ, ვიდრე მგონი საქართველოში. კი ბატონო. მოდი მობრძანდით. ეს არის ჩვენ გუშინ ამაზე ვილაპარაკეთ BYD Song Plus-ი ეს ჰიბრიდია ხო გიო? ეს არის ჰიბრიდი, საუკეთესო ავტომობილებია. 4 ლიტრა ბენზინს წვავს და არის ჰიბრიდი და ყავს ბენზინიც. ზეთი Toyota-ი, Mitsubishi-ს და Nissan-ის და Lexus-ის ზეთიც გვაქვს. ეს არის ორიგინალი ქარხნული ზეთი. აქ არ ჩაჯდე მარია. აქ არა, ავატარში. არა, იმ გარეთ თეთრი მანქანა რო დგას, იმას ჩაჯექი. აი ეს არის მარი, ეს არის ზიკერი. თბილისში ჩვენ ეს ის არის, ჩვენ თბილისში რო ჩავწერეთ გადაცემა, მაგრამ სხვა ფერი რო იყო, მე რო დავჯექი რომ ვეღარ გადმოვდიოდი. გუშინ ჩამოსვლა რო არ გინდოდა, აი შავი ფერი როგორ მოგიხდება? მაგრა სხვათა შორის ინტერიერი არის გიო rose gold-ი და rose gold-ი არის ჩემი საყვარელი ფერი და სამკაულები თუ rose gold-ი მაქვს. ნახე რა ლამაზია. ქალბატონებო და მამაკაცებო, ეს მანქანა თქვენი საუკეთესო არჩევანი იქნება. ჩვენ რა ვთქვით ამის ფასი? 42,900 დოლარად ვყიდით, ნუ ექვივალენტი ლარიში ვყიდით ამ ავტომობილს. მობრძანდით ქალბატონო. მობრძანდით. მობრძანდით. არ მტოვებს. მობრძანდით. მობრძანდით. ბიძია, შინით არ დარჩე ამ მანქანაში, იმიტომ რომ დაცვა არის, კარი ჩასაკეტია, ხო? არც ერთი მანქანიდან ანი ჩამოსვლა არ უნდა რომ დაჯდება. ახლა აი ეს ავტომობილი შეხედეთ. აი უბრალოდ შეხედეთ. ეს ავტომობილი მარიამის თხოვნით ჩვენს კომპანიას ყავს თავისი წარწერით და თუ ვინმეს ამ ავტომობილის დატესტვა უნდა, დავატესტიებთ. ეს ავტომობილი ზევით ადის, ქვევით ჩადის და გიორგი, არის ისეთი მანქანა დღეს, რომელსაც ესეთი ჩასახედი სარკე ქონდეს. ეს ჩასახედი სარკე არ არის. ეს პირდაპირ არის მონიტორზე, ხო? კი. ყველაფერი სენსორზეა. დედა შენი სად არის? ეხლა ამჟამად საბერძნეთში. ისვენებს, ხო? მოდი ერთი სურათი გადაუღე და გაუგზავნე დედიკო ერთი მანქანა მიყიდეთ ხო? ჰა? მითხრა რომ ჩამოვალ გიყიდიო. აქ მოიყვანე პირდაპირ, იმიტომ რომ მაგას უყვარს შავი ფერი და ნავაროჩენი ავტომობილები. მოდი ახლა უყურეთ შეხედე როგორ არის. ეს ავტომობილების კარები თავისით იღება, ანახეთ, თავისით იღება, ოთხივე თავისით იკეტება. გააკეთე აბა? ოთხივე კარი თავისით იღება, ოთხივე თავისით იკეტება. ანუ ელექტროა ყველაფერი. დაბრძანდით? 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 ქალბატონო ნატო, მობრძანდით თქვენ? ქალბატონი ანა, ქალბატონი ნატო არის მარიამის დედა. და ერთი წუთი დაურეკე რა, არ უნდა ჩამოსვლო და ფული ჩაგირიცხოს. ამის მომისმინე, ამის საჩუქებელი საშუალება ჩვენ არ გვაქვს. ანი დედიკოს დაურეკე. ქალბატონ ნატოს, ნატო არის საბერძნეთში და შემომითვალა, რომ ყველაზე საუკეთესო ავტომობილი, რომელიც არის ეკოლოგიურად სუფთაო, ეს ავტომობილი მინდაო და ამაზე უკეთესი ავტომობილი უკეთესი არ არსებობს. არა, ავატარზე უკეთესი ავტომობილი არც ერთ ბრენდს არ აყავს, არც BMW-ს და არც Toyota-ს და არც Mercedes-საც არ აყავს. ეს არის ავტომობილების მეფე, რომელიც ჩვენ უკვე თბილისში გვაქვს, თავისი წარწერებს გაუკეთებთ და მარიამ, როცა მოვა მომხმარებელი, შენ უნდა აჩვენო, დაათვალიერებიო, მაგრამ ამის მომხმარებელი ფულიანი კაცი იქნება და არ გაყვეს შენ იცოდე. გვერდით მარიამი დაჯდება. მაგრამ, მარიამ, მაგრამ საუბრო არ დავახვიო. დაცვას გავაფრთხილებ, რომ შიგნით ტერიტორიაზე იაროს. კი ბატონო. მობრძანდით. მობრძანდით, მობრძანდი ბიძია. ბიძია მობრძანდი. ამის კარი შენ დაკეტე ბიძია და დედამისს დაურეკეთ და სურათები ჩაუგდეთ შიგნით, რადგან ნიჟდა აწი უნდა იყიდოს. ახლა წამობრძანდით. მარიამ, ანი აქ ყველაფერი დაალაგა, მიალაგა, ყველაფერი იმ დონეზე არის გაკეთებული, რომ ჩვენ უკვე თამამად შეგვიძლია ხვალიდან ვთქვათ, რომ უკვე ავტომობილებს ჩვენ რეალურად ვყიდით. ჩვენ აი აქ ისეთი ავტომობილები გვყავს, მარი, თბილისშიც რო არ არის, ხო? კი, აქ ჩვენ განსაკუთრებული ავტომობილები გამოუშვით მოთხოვნიდან გამომდინარე. აი ბატონი გიორგი მოვიდა ამ ავტომობილით, ვთქვათ, ხო? აი ბატონი გიორგი მოვიდა ამ ავტომობილით. გიო, ეს ავტომობილი დაათვალიერებიე. ეს ავტომობილი გადის 560 კილომეტრს. ეს ახლა ჩამოგვიყვანა აქამდე და იქით ჩავალთ ზესტაფონამდე, ხო? ზესტაფონში არის ჩვეულებრივი დამტენი, 30 წუთში დატენიან და ჩავალთ თბილისში. ხოლო ეს არის ქალბატონ მარიამს უყვარს ეს. ეს მობრძანდით. ვითხოვე, ხელშეკრულებაში მიწერია. ქალბატონ მარიამს ძვირიანი ავტომობილები უყვარს და თავისი ძვირიანი ნომრებით. თავისი ძვირიანი ნომრებით რა ვქნათ. უყვარს და ქე მაინც დედამისს უთხარი, ისიც უყიდეს, ის ზაფხულში გამოადგება და ეს ზამთარში. ერთი სიტყვით, აი ეს არის ის ჯეტური, აგერ არის ჯეტური, ეგერ არის ხონჩი, აქ არის ჩანგანი, აქ არის კიდევ ჩანგანი, ID4, Volkswagen-ი, BYD Electro პიკაპი. ერთი სიტყვით, ჩვენ ყველა ავტომობილი მყავს ქუთაისში. ერთი კვირის განმავლობაში 6 ავტომობილია გაყიდული, 3 არის დაჯავშნილი და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ცენტრი უფრო მეტ ავტომობილს გაყიდის, ვიდრე ჩვენ წარმოგვედგინა. ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და მე ვხედავ, რომ ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ კომპანიამ ერთი ნაბიჯი წინ წაიწიოს და არც არაფერი გეშლება და არც არაფერი მოაკელი შენ, რაც შესაძლებლობა გქონდა, ყველაფერს აკეთებ და რაც შესაძლებლობა გაქვს, ყველაფერი გააკეთე, რისთვისაც დიდ მადლობას გიხდით. მე კიდევ მინდა ქუთაისის და იმერეთის მოსახლეობას უთხრა, ჩვენ არ გვინდოდა რომ პერევლის აქით ავტომობილები გაგვეყიდა, არ გვინდოდა, მაგრამ რადგან მოითხოვეს, ჩვენ გავყიდეთ ზუგდიდში, ბათუმში, ამ ერთი კვირის განმავლობაში ერთი 7-8 მანქანა გაიყიდა სამტრედიაში. უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ დასავლეთის ავტომობილები ქუთაისში გაიყიდოს და ჩვენ ამას ესე დავალაგებთ. გელოდებით აი ამ მისამართზე, ყველა მიცის ეს ადგილი. თაბუკაშვილის 96 ნომერი. აგერ არის ტაძარი, აგერ ორ წუთში ტრასაზე ვართ გასასვლელში. ძალიან ბევრი გვიკავშირდება და გვეუბნება, რომ გითხარით რა ადგილზე ხართო და არ უნდა თბილისში ჩასვლა, აგერ არის და აგერ შეიძინეთ. თუ იქნება ისეთი რამ, რაც აქ არ არის, ჩვენ აუცილებლად ჩამოგიყვანთ. გისურვებთ წარმატებას. ნახვამდის. ნახვამდის.